ეს არის ახალი 12-ზე ეთერში უცხოეთის ახალი ამბებით დაუბრუნდით. ავღანეთში ნატოს სამი ჯარისკაცია მოკლული აიფისაფის სამხედროებს ცეცხლი ავღანელი პოლიციელის ფორმაში გადაცმულმა ტერორისტმა გაუხსნა. მსგავსი შემთხვევა ავღანეთში წელს უკვე 18 ჯერ მოხდა. ტერორისტები ავღანეთის არმიისა და პოლიციის ფორმას პოლიციის ძალებზე თავდასხმისთვის იყენებენ. შედეგად ალიანსის უკვე 26 ჯარისკაცია დაღუპული. მექსიკაში სავარაუდოდ ძველი პოლიტიკური გუნდი ბრუნდება. საპრეზიდენტო არჩევნებში ოპოზიციონერი კანდიდატი ენრიკე პენია ნეტო იმარჯვებს. წინასწარი შედეგებით ინსტიტუციურ რევოლუციური პარტიის წარმომადგენელი ამომრჩეველთა ხმების 42%-ით ლიდერობს. პარტია, რომელსაც ენრიკე პენია ნეტო წარმოადგენს, 2000 წელს არჩევნებში დამარცხებამდე 71 წლის განმავლობაში ქვეყნის მმართველი პოლიტიკური ძალა იყო. ნეტოს მთავარი კონკურენტი მემარცხენე ფრთის წარმომადგენელი ანდრეს მანუელ ლოპეს ობრადორი კი ხმების 30%-ით მეორე ადგილზეა. არჩევნების შედეგებმა პარლამენტის ქვედა პალატაში 128 სენატორისა და 500 დეპუტატის ვინაობაც უნდა გამოავლინოს. გამარჯვებული კანდიდატი ქვეყნის მართვის სადავებს მომდევნო 6 წლით 1 დეკემბერს გადაიბარებს. სრული პასუხისმგებლობით ვიღებ იმ მანდატს, რომელიც მექსიკელმა ხალხმა დღეს მომანიჭა. ბოლო სამი თვის განმავლობაში ყოველდღე პოლიტიკოსები და პრეზიდენტობის კანდიდატები საუბრობდნენ. დღეს კი თავისი სათქმელი მოქალაქეებმა გამოხატეს, როდესაც ხმა მისცეს ქვეყანაში სრულებებს. დიდი მადლობა ყველა მექსიკელს ამისთვის. ისრაელის ვიცე-პრემიერის მიწვევას პალესტინაში საპროტესტო აქცია და უსაფრთხოების ძალებთან შეტაკება მოჰყვა. დაშავებულია 5 ადამიანი. პალესტინელები პრეზიდენტ მაჰმუდ აბასის გადაწყვეტილებას საპროტესტებენ, რომლის მიხედვით დასავლეთ სანაპიროზე რამალოში ისრაელის დელეგაცია უნდა ჩასულიყო. ინციდენტის გამო ეს შეხვედრა გაურკვეველი ვადით არის გადადებული. საპროტესტო აქციების ფონზე იაპონია ბირთვულ ელექტროენერგიას უბრუნდება. ფუკუშიმას ატომურ ელექტროსადგურზე შაშანდელი ავარიის შემდეგ პირველი ბირთვული რეაქტორი ჩართეს. 14 ივლისს კი უკვე მეორე რეაქტორის ამოქმედებაა დაგეგმილი. ხელისუფლება ეკონომიკის განვითარებისა და ელექტრომომარაგების უზრუნველყოფის მიზნით ეტაპობრივად 50-ივე ატომური ელექტროსადგურის ამუშავებას აპირებს, რასაც მოსახლეობის ნაწილი აპროტესტებს. შეგახსენებთ, რომ ბირთვულ ელექტროენერგიაზე იაპონიის ელექტრომომარაგების 30% მოდის. კოლუმბიაში ვულკანი ნევადო დელ რუისი გააქტიურდა. კრატერი ანდებში ზღვის დონიდან 5364 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. ამ წუთებში მიმდებარე ტერიტორიიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. ნევადო დელ რუისი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო ვულკანია. 1985 წლის ამოფრქვევას 25000 ადამიანი ემსხვერპლა.